გამარჯობა მეგობრებო, მე ქეთევანა ხილაშვილი ვარ. ამე ვატარებ პრეზენტაციას Skype Community-ის ხაზით. ვაკეთებ მოკლე პრეზენტაციას Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის შესახებ. მე ვარ ქეთევანა ხილაშვილი და მე ვარ სპიკერი Skype Community-ის. მოკლე დახასიათება მაქვს ჩემი მოცემული ამ სპიკერში. ამან მინდა გესაუბროთ ძალიან საინტერესო, ძალიან წარმატებულ, ძალიან პერსპექტიულ და ძალიან საჭირო სატრანსპორტო ტექნოლოგიის შესახებ, რომელიც ინერგება მთელ მსოფლიოში, რომელსაც მაღალი მაჩვენებლები თავისი სატრანსპორტო გამტარუნარიანობის, კაპიტალური დაბანდებების, ყველანაირი შეცირებული ხარჯების, არანაირი საწვავის მოთხოვნილებების, ძალიან სწრაფად აშენების მხრივ, სწრაფად აშენებადია, ადვილად ინტეგრირებადია ყველა სფეროში და ყველა ისეთ ადგილას, სადაც შეიძლება სხვა ტრანსპორტმა ვერც მოიკიდოს ფეხი. ის არის ქაროსნული, ის არის ეკოლოგიური, ყველაზე მთავარი, რომ ის არის ეკოლოგიური და ასაჭირო. არანაირ საწვავს. და ეს არის 21 საუკუნის ტრანსპორტი. ეს არის ახალი ერა სატრანსპორტო ტექნოლოგიაში, რომელიც ინერგება დღეს Skyward Community-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია. Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგია, რომლის პლატფორმასაც წარმოადგენს Skyward Community. აი ამ Skyward Community-ში მუშაობენ და მოღვაწეობენ ადამიანები, რომლებსაც ჯერაც ამ მაღალტექნოლოგიური ტრანსპორტის მომავლის, რომელმაც იცის და იციან, აი ამ ადამიანებმა იციან, რომ ეს ტრანსპორტი დაიპყრობს მალე კარგი გაგებით მთელ მსოფლიოს. გამოათავისუფლა ძალიან ბევრ სატრანსპორტო საშუალებას, სხვა სახეობის სატრანსპორტო საშუალებას პირველი დონის ტრანსპორტში. ეს იქნება მეორე დონის, ეს იქნება აყვანილი მიწიდან დაახლოებით 3-4 მეტრიდან და კიდევ უფრო ძერი, 100 მეტრამდე შეიძლება გაიაროს აი ამ ტრანსპორტთან. ეს იქნება ტრანსპორტი ძალიან კომფორტული, ძალიან მოთხოვნადი, ძალიან ადვილად აღმოჩენებელი და საერთოდ რაც თავარია და რაც უკვე გითხარით, ის იქნება ეკოლოგიური, გაასუფთავებს გარემოს, ეკოლოგიას. ის იქნება ერთ-ერთი პირველი ტრანსპორტი, რომელიც მთლიანად შეცვლის სამყაროს, რომელიც ეკოლოგიაზე იზრუნებს, რომელიც ეკოლოგიას ჩააყენებს ადამიანების ჯანმრთელობის სამსახურში და არაპირითი, როგორც დღეს პირველი დონის ტრანსპორტს, რასაც ჩვენ ვუყურებთ, რა დონის ტრანსპორტზე არის ამჟამად დამოკიდებული მთელი მსოფლიოს კაცობრიობა. ხედავთ მეგობრებო, როგორ არის გადატვირთული სატრანსპორტო გზები და მათი წყალები, ქალაქის ქუჩები, საპორტო ზონები, რა დიდია ის მატერიალური და ადამიანური ზარალი, რომელსაც დღეს ეს სატრანსპორტო საშუალებები აყენებენ მთელ მსოფლიოს კაცობრიობაში. არ არის დასამალი, რომ ხშირად ხდება ჩვენ საავარიო სიტუაციები, რომლებიც ფატალური შედეგითაც თავდება 10-100. გარდა ამისა, აი ამ ტრანსპორტ, პირველი დონის ტრანსპორტ, ყოველთვის ჭირდება საწვავი. ყოველთვიურად მას საწვავი თუ არ მიაწოდე, თუ არ ჩააზრდი, აი ამ ტრანსპორტის ალფებში ტრანსპორტ ვერ ამოძრავ და ვერ გამოიყენებ, ვერ ჩააყენებ შენ სამსახურში. აი ზუსტად ეს გვაძლევს ჩემის ხელისუფლებას, რომ აი ეს ტრანსპორტი თავისი ხარჯებით არის ძალიან არამომგებიანი, ზარალიანი, იმიტომ რომ მას ყოველთვის სჭირდება ის საწვავი, რომელსაც ადამიანები მოიპოვებენ წიაღში. ეს არის წიაღისეულის საწვავი. თანდათანობით ეს წიაღისეულის საწვავის გამოყენება იწვევს ეკოლოგიის დაბინძურებას, იწვევს მავნე გამონაბოლქვებს,
იდოს ქალაქებში, ხშირად დასახლებულ ადგილებში და იმ ადგილებში, ისეთ ქალაქებში, სადაც მილიონიანი მოსახლეობაა და არა მარტო ასეთ ქალაქებში, იდოს გაუარესებას აი ამ ეკოლოგიისას, იმიტომ რომ გამონაბოლქვი არის შედარებით მძიმე ჰაერის შემადგენლობასთან შედარებით და ის გროვდება ასფალტის ახლოს, გზასთან ახლოს, დედამიწასთან ახლოს სიმაღლეზე, დაახლოებით მეტნაკლებად 1 მეტრის სიმაღლეზე. და ეს სწამლავს ადამიანებს, ეს სწამლავს გარემოს, სწამლავს ეკოლოგიას ჰაერის. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ძალიან არის ეს გავრცელებული, რომ აი ეს გამონაბოლქვები, ეს მძიმე მეტალები ცნობილია, რომ იწვევენ ძალიან ბევრ ქრონიკულ დაავადებას, რომლებიც ზოგიერთ დაავადება, რომელიც არის უბრალოდ უკონტროლოდ, ესე იგი რომ მისი კონტროლირება და მისი მკურნალობა უკვე შეუძლებელი ხდება. თუნდაც კანცეროგენული დაავადებები, თუნდაც სხვა დაავადებები, რომლებიც ჯანმრთელობის მდგომარეობასთან არის დაკავშირებული. მე ვამბობ ხოლმე ხშირად, როგორ უნდა ისმთქოს ადამიანმა ისეთ გარემოში, სადაც ყოველდღიურად, ყოველ დამეალს ხდება ესეთ გამონაბოლქვი. ადამიანი აი ამ გამონაბოლქვს, აი ამ მძიმე მეტალების შემადგენლობით ჰაერში მსგავს და მისი ცხოვრობს, მასთან ერთად ცხოვრობს. მაგრამ ადამიანმა ვერ ისწავლა აი ამ გამონაბოლქვთან ერთად ცხოვრება, იმიტომ რომ ეს აზიანებს მის ჯანმრთელობას, აზიანებს ფილტვს, აზიანებს მთლიანად კაცობრიობას. მეგობრებო, ძალიან ერთი ძალიან საინტერესო სლაიდი გვაქვს აი ამ ჩვენს პრეზენტაციაში. შეხედეთ, ეს არის 100 წლის წინ დახატული ერთ-ერთი მხატვრის სურათი, რომელმაც იწინასწარმეტყველა, რომ 200 წლის შემდეგ ადამიანები გადაადგილდებოდნენ აი ციცქსებზე, სადაც იქნებოდა ისეთი ტრანსპორტის შექმნა, რომელიც მეორე დონეზე იქნებოდა აყვანილი, მეორე დონეზე იქნებოდა აწეული და ნახეთ ზუსტად აი ის ტრანსპორტი, რომელიც მოგელაპარაკეთ, ანალოგიურია აი ციცქოს და ენასარ განწყვეტა იმ ადამიანმა 100 წლის წინ, რომ ასეთი სატრანსპორტო საშუალება შეიქმნებოდა. ნახეთ, როგორი გადაადგილება აქვს აი აქ მატარებლებს, ასე ვთქვა, საში სიზგზეზე, მეორე ზონეზე. აგრეთვე აქ არის შექმნილი სატრანსპორტო კოლაფსი, ზუსტად ისეთივე სატრანსპორტო კოლაფსი, რომელიც წერან მიგაჩვენეთ სლაიდზე. უბრალოდ მანქანები არიან ცოტა განსხვავებულები, ტრანსპორტერის განსხვავებულები, მაგრამ ეს გასაგებიც არადგან ადამიანმა ის ნახატი, ის სურათი დახატა 100 წლის წინ და რა თქმა უნდა ბუნებრივია დღევანდელ მას ტრანსპორტს ზუსტად ვერ გამოსახავდა. აი რა მინდა გითხრათ, რა არის მთავარი, რა არის საყურადღებო, რომ ადამიანმა იწინასწარმეტყველა, რომ 200 წლის შემდეგ შეიქმნებოდა სატრანსპორტო კოლაფსი და 200 წლის შემდეგ იქნებოდა ის ტრანსპორტი, რომელიც მეორე დონეზე გადაადგილდებოდა. და ასრულდა ეს მისი წინასწარმეტყველება, უბრალოდ ცოტა დროში მოხდა ცვლილება. 200 წლის შემდეგ კი არა, 100 წლის შემდეგ დაიწყო აი ამ ტრანსპორტმა ჩამოყალიბება, აი ამ ტრანსპორტმა, რომელიც სიცხეზე უნდა გადაადგილებული იყო. აი მასეთელეს ენანტელი მხატვრებს წინასწარმეტყველებით, დღეს ეს ტრანსპორტი უკვე შექმნილია, უკვე აპრობირებულია, მასზე სერტიფიცირება გაკეთებულია, ამ ტრანსპორტს აქვს სერტიფიკაცია გავლილი და აქვს მიღებული სპეციალური პატენტები, რომელიც ასე შეიძლება დაინარგოს ყველა ქვეყანაში და ასრულდა აი იმ უძველესი ადამიანის ოცნება, იმ უძველესი ადამიანის წინასწარმეტყველება. თუმცა შევლაპარაკობდით, რომ იმ ტრანსპორტს, რომელსაც დღეს ჩვენ იყენებს მასიურად ადამიანი, თუნდაც გადაადგილების მხრივ, მგზავრობის და თუნდაც ოცნების გადაზიდვისთვის, ჰქონდა ძალიან ბევრი უარყოფითი
მაჩვენებელი. მათგან შეიძლება რომ გამოიყოს 4 უარყოფითი, ძირითადად 4 უარყოფითი მაჩვენებელი. აი ესენია როგორც თქვი წეგან, სატრანსპორტო გზებისა და მაგისტრალების გადაკვეთა, უსაფრთხოების არარსებობა, გარემოს დაბინძურება და დიდი ენერგეტიკული დანახარჯები. რადგან ესენი პირველი დონის ტრანსპორტი მოძრაობს, პირველი დონის ტრანსპორტი მოძრაობს ერთისეულის საწვავზე და მას სისტემატურად ჭირდება აი ამ საწვავის შეერთება. აი ამ საიტზე ხედავთ, რომ 95% პირველი დონის ტრანსპორტისა ზუსტად იყენებს აი იმ ერთისეულის საწვავს, რომელსაც ლაპარაკობ ჩვენ. და თქვენთან ის მცირე რაოდენობა, აი ნახეთ მწვანე ფერის აღნიშნული ძალიან მცირე რაოდენობა იმ ტრანსპორტისა, რომელიც სასურავად ძალიან მცირე პროცენტია, რომელიც იყენებს ელექტროენერგიის გამოხტით, ანუ რომელიც ელექტრომობილებია და რომლებიც ელექტროენერგიის საშუალებით გადაადგილებენ, მაგრამ ასე არის გამოსავალი და როდესაც ავტომობილი ჩართულია დასაწყისად ჩამწევში, ის თავისუფლად უკავშირდება ელექტროსადგურებს, რომელსაც ისეთივე გამონაბოლქვი და ისეთივე ძინა სურათი შექმნა შეუძლია ეკოლოგიაში, როგორც ყველა განაცხადს სხვა ტრანსპორტს. ამიტომ ეს ელექტრომობილების არაა საკითხის ისეთი გადაწყვეტა, რომელიც გლობალურად შეცვლის და აი იმ მნიშვნელობას აძლევს, რასაც ეკოლოგია და გარემო ჰქვია და მისი სისუფთავე ჰქვია. ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ ადამიანები ცდილობდნენ გაეკეთებინათ მეორე დონის ტრანსპორტი სხვადასხვა დროს და სხვადასხვა ქვეყანაში, მაგრამ ამ ტრანსპორტმა ფეხი ვერ მოიკიდა, რადგან ეს ტრანსპორტი ისევე როგორც ყველა ჩვეულებრივი პირველი დონის ტრანსპორტი შეიცავდა ძალიან დიდ მატერიალურ დანახარჯებს. ასევე შეიძლებოდა მას საწავის შევსება და ასევე ის იყო ასაშენებლად ძნელი, ძვირი და ის აძლევდა მაინც დედამიწას მიწის ზედაპირს გარკვეული ნომის დაზიანებას, რასაც ვერ ვიტყვით ჩვენ Skyway-ის ტრანსპორტზე, რადგან Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგიის გენერალური კონსტრუქტორი, ბატონი ანატოლი იუნიცკის, აი ასეთი ციტატა შემიძლია მომიყვანოს, სადაც ის ამბობს, რომ ჩვენ ზუსტად წავიკითხავ მის სიტყვას, რადგან ეს არის ბატონი ანატოლი იუნიცკის სიტყვები და ეს არის ციტატა მოყვანილი. ჩვენ ქმნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ დასს, რომელიც თავისი პოტენციალით არ ჩამოუვარდება ისეთ დარგებს, როგორიცაა საავიაციო, სარკინის და საავტომობილო. და მართლაც ეს ასეა, მეგობრებო, ამ უნიკალურმა ადამიანმა, ამ აკადემიკოსმა კაცმა, ასეთმა განათლებულმა და ასეთმა მაღალი იდეალების მქონე ადამიანმა შექმნა ზუსტად აი ეს ტრანსპორტი, რასაც მეორე დონის ტრანსპორტი ჰქვია, რასაც ის გზების ჰქვია, Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგია ჰქვია. ა Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგია მოძრაობს Skyway-ის გზაზე, რომელიც წარმოადგენს სიმებიან ტრანსპორტ, სიმებიან გზას. აი ეს გზა, რადგან ტრანსპორტი მოძრაობს, ეს არის ზუსტად ის სიმი, რაც არის მთავარი აი ამ მთავარი ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი ნაწილი სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიის ხრივ. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი სლაიდი, შემიძლია გაჩვენოთ და შემიძლია გითხრათ რა უპირატესობები ახასიათებს Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგიას ყველა სხვა პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით. ჯერ როდესაც Skyway ტრანსპორტი გადის რომელიმე და ორი წერტილი უნდა შეასრულოს, შეაერთოს ერთმანეთთან ა და ბ წერტილები, მას მხოლოდ უკეთდება აი ასეთი ბიჯები, მეკობრებო, აი ბიჯი ა წერტილზე ბიჯი, ბ წერტილზე ბიჯი და შემდეგ მას გადის სიმედიანი სატრანსპორტო გზა და იწყებს მოძრაობას ტრანსპორტი. ახლა ეს არის განსხვავებული ძალიან ბევრი თავისი რესურსებით, ენერგორესურსებით, თავისი სამშენებლო მასალებით, თავისი მატერიალური დანახარჯებით, მატერიალურად ძვირი მასალებით მიხედვით. თუ კი ჩვენ აი ამ წერტილებს შორის, ბ წერტილსა და ა წერტილს შორის გავაკეთებდით
ჩეულებრივ სატრანსპორტო გზას, ჩეულებრივ ან საავტომობილო გზას, ან საფრენისო გზას. რა თქმა უნდა, აქ უამრავი სამუშაო უნდა შესრულებულიყო, გზა უნდა მოსწორებულიყო, ეს ადგილი უნდა ამოსებულიყო, ღრმული მოწელიყო მთა, გადაეცულიყო აი აქ, გადაეყვანა ტრანსპორტი აი აქ ხიდზე, უნდა აშენებულიყო სატრანსპორტო გზა, ბეტონირებული ან ასფალტირებული, ან უნდა აშენებულიყო ჩვეულებრივი სარკინიგზო, მაგრამ აი ამ ყველაფრისგან თავისუფალია და აი ამ ყველაფრისგან ძალიან გამონთავისუფლებულია SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის გზა. მას მხოლოდ დედამიწაზე სჭირდება ბიჯების ჩამონტაჟება. ნახეთ, აი ბიჯის ჩამონტაჟება, რადგან შემდეგ გაივლის სატრანსპორტო სიმედიანი გზა და მასიური ტრანსპორტი. ამიტომ ძალიან ტექნოლოგიურად მოსახერხებელია, ადვილად დასაშენებელია, ნაკლებ მატერიალურ დანახარჯს შეიცავს, ნაკლები დრო სჭირდება მის აშენებას. ერთი სიტყვით, არის ძალიან ბევრი საკითხი, რაზეც შეიძლება რომ ვისაუბროთ SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის და მისი მშენებლობის სიახლეზე, შედარებით ეკონომიურობაზე და ძალიან ძალიან დიდ მოგებაზე, იმ სახით მოგებაზე, რასაც ეკოლოგიის გაუმჯობესება და რასაც სოფლიოში სუფთა ჰაერის, სუფთა გარემოს დანერგვა ჰქვია. ეს ყველაზე დიდი მაჩვენებელია SkyWay-ის ტრანსპორტისთვის. გვაქვს ჩვენ აი ძალიან მოკლე, ძალიან სულ ერთი წუთი შეჩაღდები აი ამ სლაიდზე, სადაც ნაჩვენებია, რომ SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიას ტექნოლოგია როგორ არის შედარებული ყველა დანარჩენ ტრანსპორტთან. აი აქ ჩვენ გვაქვს ჩამოცვლილი ტრამვაი, ჩვეულებრივი მატარებელი, მონორელსი, თვითმფრინავი, მეტრო, ჩვეულებრივი მეტაზე მოძრავი ტრანსპორტი, სარკინიგზო ტრანსპორტი და ყველა ის ტრანსპორტი, რომელიც შეიძლება რომ მოძრაობს და რომელიც გადაადგილდება აი ამ პირველი დონის ტრანსპორტზე. ხედავ, კვალეთი აღნიშნულია SkyWay-ის სატრანსპორტო საშუალების მიერ კონკრეტულ აი ამ საკითხში, თუ რა დიაგრამა აქვს მას, რა მაჩვენებელი აქვს. ლურჯად აღნიშნულია ყველა დანარჩენი ტრანსპორტის მაჩვენებელი დიაგრამები და ყველგან SkyWay-ის ტრანსპორტს აქვს უკეთესი მაჩვენებელი. ეს იქნება კაპიტალური დანახარჯები, საექსპლუატაციო ხარჯები, ენერგიის დანახარჯები, ანუ საწავის დანახარჯები, ასევე გარემოს დაბინძურების მხრივ, ასევე ავარიულობის მხრივ, ყველგან აქვს საუკეთესო მაჩვენებელი სატრანსპორტო ტექნოლოგიას, SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიას. მე გითხარით, რომ მას აქვს უამრავი პატენტი მიღებული და მას შეუძლია თავისუფლად აშენდეს და დაინერგოს ეს ტექნოლოგია მსოფლიოს ბევრ, ძალიან ბევრ ქვეყანაში. თუ SkyWay-ის თერთმეტი სახის ტრანსპორტი აქვს არსებობს დღეს გომარეობით, ესენი არიან სამგზავრო შვიდი სახეობის და საკვირტო გვაქვს ოთხი სახეობის ტრანსპორტი და სწორედ აი ამ სატრანსპორტო საშუალებების, აი ამ სახეობების აშენებაზე, ვერ დაპროექტებაზე, მერე აშენებაზე, მერე დანერგვაზე ზრუნავს SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიას ის კომპანია, რომელიც შეიქმნა 2014 წელს ლონდონის ინგლისის იურისდიქციაში და რომელიც აერთიანებს თავის, ასე ვთქვათ, ხელქვეშ აერთიანებს 900,000-ზე მეტ აქტიურ აქციონერს, ინვესტორს. ეს ადამიანები ამ ადამიანებს აქვს შეძენილი ინვესტიციები, აქვს ჩადენილი, შეძენილი აქვს აქციები და მათ ხელი შეუწყეს აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებას. როდესაც ჩამოყალიბდა კომპანია 2014 წელს, მას უნდა შეესრულებინა ძალიან დიდი სამუშაო, უნდა აეშენებინა საჩვენებელი ტრასები თითოეული ტრანსპორტისთვის, ტრანსპორტის თითოეული სახეობისთვის. უნდა ჩატარებულიყო
გამოცდები. ეს პირადად უნდა მიიღო სერტიფიკატები თითოეული სახეობის ტრანსპორტ. ამას სჭირდებოდა კოლოსალური სამხები. ამას სჭირდებოდა სპეციალური ადგილი, სადაც გაკეთდებოდა ეს ყველაფერი, სადაც შესრულდებოდა სამუშაოები და სადაც ჩატარდებოდა ის აუცილებელი და დღესადმი სამუშაოები, რაც ნებისმიერი სატრანსპორტო საშუალების დანერგვას სჭირდება აუცილებლად. აი ზუსტად ამიტომ მისკის მახლობლად ეკოტექნოპარკში, მარინა გორკაში, პატარა ქალაქ მარინა გორკაში, აი ასეთი ეკოტექნოპარკი აშენდა. და ეს აშენდა იმ სახსრებით, რომელიც კრაუდ ინვესტინგის მეშვეობით შემოვიდა კომპანიაში, ანუ სახალხო დაფინანსების, ანუ აი ამ კომპანიის აქციების გააყიდვით შემოსული შემოსავალები. ეს ყველაფერი, ეს კოლოსალური სამუშაო იქნა დაყოფილი 15 ეტაპად. აი ამ კომპანიის განვითარება, Skyway-ის სატრანსპორტო კომპანიის განვითარება მოიცავს 15 ეტაპს, რომელთაც ყველაზე მეტი ნაწილი უკვე გასულია. 13 და უფრო მეტი, 13.5 ეტაპი გასულია. ჩვენ დღეს ვართ 14 ეტაპზე. მე-14 ეტაპის დასაწყისში შევაგულში და მიუხედავად იმისა, რომ დიდი პანდემია იყო, მიუხედავად იმისა, რომ გაჩერდა ძალიან ბევრი სამუშაო, გაჩერდა ძალიან ბევრი ბიზნესი, ძალიან დიდად იზარალა მსოფლიო სხვადასხვა კუთხით, თავისი ბიზნესების თუ ნებისმიერი სახის განვითარების მხრივ, აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიას მუშაობა და განვითარება არ შეუწყვეტია. და მე ვთქვი, რომ აი ამ კრაუდ ინვესტინგის მეთოდით შემოსული თანხები იყო გაწერილი გეგმიურად, თუ როდის რომელ ეტაპზე რა სამუშაო უნდა შესრულებულიყო. მაგალითად, ეკოტექნოპარკის მიწის სამუშაოები, რომ უნდა ნაკვეთი გამოყოფილიყო შესყიდულიყო, მე მიწის სამუშაოები უნდა შესრულებულიყო, შემდეგ გზები აშენებულიყო ნებისმიერი სახეობის ტრანსპორტისთვის, ტრანსპორტი უნდა შექმნილიყო თვითონ საწარმოში, მისი გზები აშენებულიყო და აი კეთილ მოწყობილი უნდა ყოფილიყო აი ეს ეკოტექნოპარკი. და ნამდვილად ეს ეკოტექნოპარკი დღეს უზრუნოდ ძალიან კარგად არის კეთილ მოწყობილი და ყოველწლიურად იმართება ხოლმე ეკოფესტები, ეკოფესტივალები. გამონაკლისი იყო წლევანდელი წელი, რომელიც რადგან აი ასეთი პანდემია და ასეთი სიტუაციები იყო მსოფლიოში, Skyway-ის ხელმძღვანელობა მიიღო გადაწყვეტილება, რომ წელს არ ჩატარებულიყო და მომავალი წლისთვის გადაიდო, მომავალი წლებისთვის გადაიდო შემდგომი ფესტივალები. აი აქ ჩატარება გადაიდო შემდეგი წლებისთვის. მე ვთქვი, რომ აი აქ ტექნოპარკში აშენდა თითქმის ყველა სახეობის გზა, გამოიცადა აქ ტრანსპორტი, აქ მოხდა აი ამ ტრანსპორტების სერტიფიცირება და ყველა სახელმწიფოში, ყველა ქვეყანაში შეუძლია მას აშენება. დღეს, გარდა იმისა, რომ აი ამ საჩვენებელ გზებზე არის ტრანსპორტი განლაგებული, Skyway-ის ეკოტექნოპარკში, მარინა გორკაში, ამის გარდა რეალურ დროში და რეალურ სივრცეში ის უკვე შენდება შენდება არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში, ქალაქებში, შარჯასა და დუბაიში, სადაც ის ძალიან დიდ სამუშაოს, სადაც კომპანია ატარებს ძალიან დიდ სამუშაოს და სადაც კეთდება ის უნიკალური გზა რეალობაში, რომელიც Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებისთვის არის აუცილებელი. მეგობრებო, ნახეთ, აი ეს იქნება, აი ეს არის დუბაიში, აი ეს მშენებლობები ტარდება, ეს ფოტოები იქ არის გადაღებული და იქ რეალურად უკვე გაიშვა რეალური პირველი კილომეტრები და იქ გაიარა უკვე აი ამ Skyway-ის ტრანსპორტმა. ნახეთ, აი ეს 2019 წელში მოხდა უკვე ეს. ძალიან სასიამოვნო და ძალიან კარგი სიტუაცია, სადაც აი არაბეთის ემირატების ემირამ გაჭრა აი ეს
ასე ვთქვათ, წითელი ლენტი და გაუშვა ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია რეალურ გზაზე. მეგობრებო, გარდა ეკოტექნოპარკისა მარინა გორკაში, აი აქ ემირატებში, კერძოდ შარჟაში, ქალაქ შარჟაში, შარჟის საემიროში, შენდება ის უდიდესი ავანპოსტი, სკაივეის უდიდესი ავანპოსტი, რომელიც იქნება შემდეგ მთელი მსოფლიოსთვის სკაივეის სატრანსპორტო ტექნოლოგიის გასაცნობად, მის დასანერგად და მისი მაჩვენებლებით და მისი უპირატესობების ჩვენებით მხრივ ყველა ნებისმიერი ტრანსპორტთან მიმართებაში. შარჟაში, არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში აშენებული სკაივეის ინოვაციური ცენტრი იქნება ის ყველაზე მნიშვნელოვანი ცენტრი, ეკოლოგიური და ინოვაციური ცენტრი, ის იქნება ავანპოსტი ამ ეკოლოგიური ტრანსპორტისთვის, არამარტო ახლო აღმოსავლეთში, არამედ მთელ მსოფლიოში, და ეს იქნება ძალიან მალე, მეგობრებო. აი აქ ხდება კოლოსალური სამუშაოების ჩატარება, არ ხდება მოცდენა საათითაც კი. აი მიუხედავად იმისა, რომ ასეთი სიტუაციები იყო, ასე გაჩერდა ბიზნესები, ასე გაჩერდა მშენებლობები მთელ მსოფლიოში, ასე გაჩერდა საერთოდ ყველანაირი მშენებლობა და ყველანაირი საქმიანობა, რაღაც 3-4 თვით და მეტიცაც, აი ამ კორონავირუსის გამო, აქ 1 თვითაც არ შეწყვეტილა ემირატებში აი ეს მშენებლობა. იმიტომ რომ დღეს კიდე უფრო მეტად გახდა თვალსაჩინო, რომ ეკოლოგია აუცილებელია ადამიანისთვის. ეკოლოგიის გასუფთავება, ეკოლოგიის აღდგენა, გარემოს მიხედვა, გარემოზე ისეთი სამუშაოების ჩატარება, რომ ის დღეს ხვალს ეს გაიცმენდეს და უკეთესი გახდეს ადამიანისთვის, უკეთესად გახდეს ადამიანის სამსახურში სამსგარი, აუცილებელია. ეს სოფლიო დაინახა და ხშირად ამბობენ, რომ ის რაც იყო მსოფლიო, რაც იყო კორონავირუსამდე, ასეთი მსოფლიო აღარ იქნება კორონავირუსის შემდეგ. ანუ ადამიანი ისწავლეს, რომ უნდა გაუქმდეს გარემოც, რომ უნდა იმუშაოს და იზრუნოს იმისთვის, რომ დააფასოს ის, რაც დღეს ჩვენ გვაქვს, სუფთა, თუ ჯერ კიდევ გვაქვს სუფთა ეკოლოგიის სახით, და ისწავლეს ადამიანი, რომ განერგოს ისეთი ტექნოლოგიები, რომელიც გააუმჯობესებს გარემოს და ეკოლოგიას, გასცავს ჰაერს და ადამიანი ბუნებრივ პირობებში უკეთესად იცხოვრებს და უკეთესად გააკეთებს თავის ბიზნესს, თავის საქმიანობას. და მომავალი თაობებიც, აი ეს მომავალი თაობებიც ზუსტად იცხოვრებენ იმ გარემოში, რასაც ჩემი აზრით და ძალიან ბევრის აზრით და მენით სკაივეის სატრანსპორტო ტექნოლოგია შექმნის მსოფლიოში. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ის ტექნოლოგია, რომელზეც ლაპარაკობს მთელი მსოფლიო, რომელსაც ელოდება მთელი მსოფლიო, სხვადასხვა ქვეყნები, რომელსაც ველოდებით ჩვენ, როგორ არის დაკავშირებული იმასთან, რომ უკეთესი და უკეთესი პირობები შეიქმნას მსოფლიოსთვის. ბატონი ანატოლი იუნესკის სიტყვას გავიმეორებ კიდევ, რომელიც მან გამოთქვა შემდეგ პერიოდში. აი ეს ამბობს, რომ ჩვენ, მე კიდევ ერთხელ შემიძლია, რომ დავადასტურო, რომ ჩვენ ვაშენებთ ყველაზე დიდ, ძლიერ, მსხვილ ბიზნესს მთელი ისტორიის, ცივილიზაციის ისტორიის ისტორიაში, და რომ მას ჩვენ ავაშენებთ. ანუ ვაშენებ დღეს და ავაშენებ მას აუცილებლად. ეს იქნება ყველაზე ძლიერი, ყველაზე ეფექტური ტრანსპორტი, ყველაზე უსაფრთხო, ყველაზე ნაკლებ ფასიანი, ანუ ყველაზე იაფი, რომელიც გადაიყვანს მგზავრებს, გადაწვრთნავს ტვირთებს იმ დაბალი ფასების მიხედვით,
Da, იმ მაღალი სიჩქარეები, რომ და ეს ტრანსპორტი დაიკავოს თავის და საპატიო ნიშას მთელ მსოფლიოში. ის შეძლებს რომ გახდეს და ის გახდება ყველაზე მთავარი ტრანსპორტი მთელი დედამიწის, მთელი პლანეტის ისტორიაში. და ეს იქნება, ეს მოხდება 21 საუკუნეში. ეს ტრანსპორტი მასაც არის 21 საუკუნის ტრანსპორტი. ეს ტრანსპორტი აუცილებლად 21 საუკუნეში დაინერგება ძალიან ბევრ ქვეყანაში და ის იქნება ზუსტად პიონერი იმისთვის, რომ გააუმჯობესდეს ეკოლოგია და გააუმჯობესდეს გარემო და კარგად იგრძნოს ადამიანმა თავის, რასაც გადაადგილდეს დედამიწის ნებისმიერ წერტილში, რასაც გადაიტანოს ურთები და ეს ყველაფერი მას შეუწყობს თავს. როგორც ჯანმრთელი ცხოვრებისთვის, ასევე ბიზნესის საუკეთესო წარმოებისთვის. მეგობრებო, აი ამ მოკლე პრეზენტაციით ჩვენ გვინდა მივიდეს იმ დასკვნამდე, რომ კაივე ტრანსპორტი არის ძალიან განსხვავებული სხვა ყველა ტრანსპორტთან შედარებით, რომ ეს არის ინოვაციური, ეკოლოგიური, რომ ეს არის მეორე დონიდან, მიწიდან მაღლა აწეული, უსასწრო და ჩქაროსნული, ასაშენებლო და სამართავად ეკონომიური, ვიზუალურად ლამაზი, გამართული ტექნოლოგიურად, ადვილად ინტეგრირებადი, ყველა კლიმას მორგებული. და აი ეს საკითხები ზუსტად ახასიათებს SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიას, არის მისი მაჩვენებლები, მაღალ დონეზე აყვანილი და აი ამ მაჩვენებლებით ჩვენ ის ყველა დონის, ყველა სხვა პირველი დონის ტრანსპორტს. ეს არის მისი მაჩვენებლები, რომლითაც ის აუცილებლად გამოანთავისუფლებს ძალიან ბევრ სხვა სატრანსპორტო დღემდე არსებულ და დღეს არსებულ ყველა სატრანსპორტო საშუალებას, თუ არა ნახევარს და უფრო მეტ მაინც. და ის იქნება, ის ჩაანაცვლებს მსოფლიოში ძალიან ბევრ ტრანსპორტს, ის იქნება ეკოლოგიური და ის იქნება ადამიანის ცხოვრებაზე და ადამიანის შემოქმედებაზე, ადამიანის ჩამქცევაზე მორგებული. მეგობრებო, მინდა ფინანსირებაზეც გითხრათ ორიოდე სიტყვა. როდესაც ჩვენ ვაპარაკობთ, რომ ვართ ინვესტორები, ვართ ადამიანები, რომლებიც მუშაობთ, რომ განვითარდეს სატრანსპორტო ტექნოლოგია, გვინდა რომ მივაწვინოთ ინფორმაცია ადამიანებს, თუ რა ხდება SkyWay-ში სიახლეში, რა ხდება, როდის რა სიტუაციაა და რა წინააღმდეგობა თუ რა დაბრკოლება გადალახავს SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიამ, რა მაჩვენებლებს მიაღწია, რა სიმაღლეზე ავიდა, როგორ განვითარდა, რომელ ქვეყანაში რა სიტუაციაშია აი სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარება. მეგობრებო, აი ზუსტად აი ამ კორონავირუსის პერიოდში ხალხის მიმართ გამოიჩინა კეთილი დამოკიდებულება SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის მართველობითმა ხელმძღვანელობამ და გამოუშვა ასეთი სააქციო პაკეტები: მაღალი დისკონტით 1.90-დან და 1.50-დან. ეს პაკეტები აქ წერიაში მასე რა ქვია სლაიდზე შეცდომით, ეს პირველ აგვისტომდე არ არის, ეს მოქმედებს ჯერ კიდევ ჩვენახევრის განმავლობაში, ანუ მთელი ივლისის თვე და აგვისტოს ბოლომდე. მეგობრებო, აი ამ წლის აგვისტოს ბოლომდე. ეს ნიშნავს, რომ ყოველზე $10 ან $50 თუ კი ჩვენ ჩავდეთ 12 თვის განმავლობაში 1% განვადებით, გადახდითაც შეიძლება 108,000 ან 80,000 სახლიათ. 108,000 შეიძლება თუ ჩავდეთ ყოველზე $10, 80,000 სახლიათ შეიძლება თუ ყოველზე ჩავდეთ აი $50. მეგობრებო, ეს არის ძალიან კარგი საშუალება, რომ შეიქმნა ხვალინდელი დღე ნებისმიერმა ადამიანმა, ნებისმიერმა სტუმარმა, ხო აქ ესწრება აი ამ მირაპოლისის ვირტუალურ ოთახში. თუ კი ასეთი ვინმე არის, შეუძლია მას
რომ გააკეთოთ ეს ინვესტიცია, მოვიდეთ ინვესტორად კომპანიაში, რომელიც ასეთ მაღალ ტექნოლოგიას ნერგავს სოფლიოში, გაუწიოს დახმარება როგორც კომპანიას, ისე საკუთარ თავს შემდგომი კეთილდღეობის მიღების საქმეში. გარდა იმისა, რომ SkyWay სატრანსპორტო ტექნოლოგია მუშაობს აი ასეთი მაღალ ტექნოლოგიური ტრანსპორტის განვითარებისათვის, მას სხვა პროექტებიც გააჩნია, სხვა საკითხებზეც მუშაობს და სხვა გლობალური პროექტები გააჩნია. ბატონი ანატოლი იუნიცკი მუშაობს ისეთ გლობალურ პროექტებზე, როგორიცაა ეკოსახლების მშენებლობა, ნაყოფიერი გრუნტების შექმნა და გამოყენება და რაც მთავარია, ხაზოვანი ქალაქების განლაგება. ეს იქნება ახალი სიტყვა მსოფლიოს ურბანულ განვითარებაში. აი, ეს არის ეკოსახლები, მეგობრებო, თავისი ნაყოფიერი გრუნტებით. ეს არის ის ინოვაცია, რომელიც არის ურბანულ განვითარებაში მნიშვნელოვანი, ეს არის ხაზოვანი ქალაქების განლაგება. ხაზოვანი ქალაქების განლაგება კიდევ უფრო მეტად შეუწყო ხელს ეკოლოგიის განვითარებას და აი ამ SkyWay-ის ტრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებას, აი ამ პირობებში და აი ამ სივრცეებში. მეგობრებო, ძალიან დიდ მადლობას გიხდით, რომ ხეს ჩვენთან ერთად ხართ და იყავით ჩვენთან ერთად. მე მინდა რომ გაითავისოთ ეს საქმე, იფიქროთ ამაზე, მოხვიდეთ აი ამ კომპანიაში, ინვესტორებად, აქციონერებად, რომ თქვენი ძალიან ძლიერი, უფრო დიდი წვლილი ჩადოთ აი ამ კომპანიაში, აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების მხრივ. დედამიწას სჭირდება შველა, დედამიწას სჭირდება სუფთა ეკოლოგია, კარგი და ეკოლოგიურად სუფთა გარემო. ისე საქართველოს, ისევე როგორც მსოფლიოს ყველა ნებისმიერ ადგილს და ნებისმიერ წერტილს, ჩვენს საქართველოსაც სჭირდება აი ესეთი სუფთა და ეკოლოგიური გარემო. მეგობრებო, ძალიან ბევრი ხალხია, ძალიან ბევრი ადამიანია საქართველოში აი ამ კომპანიის მხარდამჭერი და ინვესტორი. 1000-ზე მეტი კაცია ინვესტორი, მსხვილი თონ მცირე ინვესტორი. აქ არა აღნიშნულობა ინვესტიციის რაოდენობას, ვისაც რისი გაღება და ვისაც რისი ჩადება შეუძლია, უნდა ჩადოს ის. ყველა ბიზნესმენმა, რა თქმა უნდა, უფრო მეტი ინვესტიცია უნდა გააკეთოს. ჩვეულებრივმა ადამიანებმა, მე, თქვენ და სხვა ჩვეულებრივმა ადამიანებმა შეიძლება შედარებით ნაკლები ინვესტიცია გააკეთოს, მაგრამ აქ ინვესტიციის რაოდენობას და ინვესტიციის, ასე ვთქვათ, აქციების შეძენას კი არა აქ იმდენად მნიშვნელობა. აქ მნიშვნელობა იმას აქვს, რომ თუმცა რა თქმა უნდა, რაც მეტ აქციას შეიძენ, რაც მეტ ინვესტიციას გააკეთებ, იქნება მეტი შემდგომი სიკეთე შენთვის და კომპანიისთვის. მაგრამ აქ ლაპარაკია იმაზე, ვისაც რა შეგვიძლია, უნდა გავიღოთ ის წვლილი, უნდა ჩავდოთ აი ამ ტექნოლოგიის განვითარებაში, რომ განვავითაროთ, განვაახლოთ, გავასუფთავოთ და ჩვენზე მორგებულად გავხადოთ ადამიანის სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის, კეთილგონიერულად გავასუფთავოთ და შევქმნათ ის გარემო, ის ეკოლოგია, რომელიც ისევ ჩვენვე, ისევ ჩვენს შვილებს, ისევ ჩვენ მომავალ თაობას გამოაცხადებს. ეს არის ის კეთილშობილი მისია, რასაც ემსახურება SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია. და რომ იყოს, მე მაგალითად ძალიან უბრალო, ძალიან, ასე ვთქვათ, ძალიან უბრალო სიტყვებით მინდა გითხრათ აი ეს ჩემი დამოკიდებულება. რა თქმა უნდა, მე ყოველთვის მქონდა სურვილი, ყოველთვის არა, რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში მქონდა სურვილი, რომ გავხდარიყავი რომელიმე კომპანიის, დიდი თუ მცირე კომპანიის აქციონერი და მქონოდა რაღაც გარკვეული შემოსავლები დივიდენდების სახით. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, არასოდეს არ ჩავდებდი თანხას, არასოდეს არ მოვიდოდი ინვესტორად ისეთ ჩვეულებრივ კომპანიაში, თუნდაც ჩანთების დამამზადებელი, თუნდაც ნებისმიერი რაღაც
ჩეულებრივ საგნების დამამზადებელი. თუმცა რატომ ასეთი კომპანიებიც ძალიან საპატიო და ას თუნდაც იქ დამზადებული ჩანთაგა ნებისმიერი ნებისმიერი სახეობის საგანი საჭიროა და აუცილებელი ადამიანისთვის. რა თქმა უნდა, ყველა კომპანიას თავისი მნიშვნელობა აქვს, ყველა საწარმოს თავისი მნიშვნელობა აქვს, ყველას აქვს თავისი მიზანი, თავისი პროდუქტი და ყველა ცდილობს, რომ გააუმჯობესოს თავისი პროდუქტი, მისაღები და მისადაგებული გახადოს დღევანდელი ცხოვრებისთვის. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რამხელა პრიორიტეტი აქვს კომპანიას მომავალი, მომავალი ცხოვრების უდიდესი მნიშვნელობა, ცხოვრებაში უდიდესი მნიშვნელობა ექნება აი ამ კომპანიას. და ეს იქნება, ჩვენ კი ვამბობთ, რომ ეს არის მომავლის კომპანია, მაგრამ ეს ისე არ უნდა გავიგოთ, რომ რაღაც ძალიან დიდი დრო, ათეული წლები დასჭირდება მის განვითარებას. აი ამ მეგობრებო, უბრალოდ ეს კომპანია არის ისეთი კომპანია, რომელიც ორიენტირებულია ჩვენს კეთილ შობილურ მომავალზე, ჩვენს სიკეთეზე, ჩვენ იმაზე, თუ როგორ კარგად ვიცხოვრებთ ჩვენ სუფთა და ეკოლოგიურ გარემოში, როგორი იქნება ჩვენი მიღწევები იმ დროს, როგორი იქნება ჩვენი ბიზნესის მიღწევები თუნდაც იმ დროს, როდესაც ძალიან მაღალი, ძალიან ჩქაროსნული ტრანსპორტი დაინერგება, როგორ ადვილად მისაღწევი იქნება მსოფლიოს ნებისმიერი წერტილისთვის, თუნდაც მოგზაურობისთვის, როგორ ადვილი იქნება გადასატვირთი აი ეს კურსები, რომელიც ბიზნესის განვითარებისთვის იქნება. და ახლა თუ მთელი სარკინიგზო შემადგენლობები დაახლოებით არა უმეტეს 60-60 კილომეტრ საათში გადაადგილდებიან და გადაწყვეტავენ კურსებს, წარმოიდგინეთ, რომ SkyWay-ის ტრანსპორტი ერთხელ გადაწყვეტავს 150 კილომეტრ საათის სიჩქარით, რომ მას არ ექნება საცობები, რომ ისინი არ გაჩერდებიან ზედმეტად სადღაც მსოფლიოს რომელიღაც წერტილში, იმიტომ რომ იქ საცობია, იმიტომ რომ იქ ჩამოწვეს და გადაწვეს და დაწვეს პრობლემა, რომ ისინი ივლიან თავისუფლად სამხრივ გზებზე, რომლებიც აწეული იქნება დედამიწიდან მაღლა იმ საშუალოდ იმ რაოდენობის მეტრით, რომელსაც მოითხოვს იმ ტერიტორიის ლანდშაფტი და თვითონ განლაგება ტრანსპორტი. თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენად ადვილად იქნება მისაღწევი ყველა ნებისმიერი საშუალება, ყველა ნებისმიერი საქმე და თუნდაც ყველა ნებისმიერი ოცნება, როდესაც იქნება ჩქაროსნული ტრანსპორტი, როდესაც იქნება ჯანმრთელი ცხოვრების წესი, როდესაც იქნება მოყვანილი ჯანმრთელი პროდუქტები, რადგან აი ჯანმრთელი კვების პროდუქტები, რადგან SkyWay სატრანსპორტო ტექნოლოგია არამარტო ორიენტირებულია იმაზე, რომ სწრაფად და ხარისხიანად გადაიყვანოს მგზავრები და გადაწესოს სივრცეზე, არამედ ის პასუხისმგებლობას იღებს თავის თავზე, რომ თავისი ეკოლოგიური ტრანსპორტის გაუმჯობესებს გარემოს, გაუმჯობესებს ეკოლოგიას, გაუმჯობესებს ცხოვრების პირობებს და სუფთა ეკოლოგიაში, სუფთა გარემო პირობებში იქნება მოყვანილი სუფთა კოდის პროდუქტები. რამხელა საქმეა, როდესაც ასეთი რამდენიმე საკითხი ერთად იყრის თავს და აი ამ SkyWay სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების და დანერგვის და ყველა ქვეყანაში ძალიან მაღალ დონეზე განვითარების შედეგად იქნება მიღწეული. ეს ყველანაირი აი ესეთი კომპლექსური ხასიათის ფუნქციები. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ იქნება მაშინ ძალიან ძალიან კარგი გარემო ჩვენი ხალხისთვის, ჩვენი პლანეტის ადამიანებისთვის, ჩვენთვის პირველ რიგში და ჩვენი მომავალი თაობებისთვის. ასე ამბობენ ხოლმე, რომ განავითარეს SkyWay-ის ტრანსპორტი, განერგეს SkyWay-ის ტრანსპორტი და გადაარჩინე მსოფლიო. მას დავნერგოთ, მეგობრებო, მიიღოთ მონაწილეობა აი ამ SkyWay-ის ტრანსპორტის განერგვაში, გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა და მთლიანად ჩვენი დედამიწა. მადლობა დიდად, დიდ მადლობას გიხდით.
რომ იყავით ჩვენთან ერთად დღეს და რომ მომისმინეთ აი თუნდაც ეს 50 წუთი რაც მომდინარეობს და აი ეს